Განმოგრძებთ გამოშვება ზურაბ ვაზაგაშვილისა და ალექსანდრე ხუბულოვის გარდაცვალებიდან 6 წლის თავთან დაკავშირებით დღეს თბილისის ქუჩებში საპროტესტო საავტომობილო მსვლელობა მოეწყო. აქციის მთავარი მოწოდება იყო დაისანჯო მკვლელები. აქციის ორგანიზატორი მოძრაობა გადაარჩინეს სიცოცხლე. საპროტესტო კოლონამ თბილისის რამდენიმე ცენტრალური გამზირი გაიარა. დროდადრო ჩერდებოდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა უწყებებთან. საპროტესტო აქცია გაიმართა სანაპიროზე ყოფილ კორდებთან. აქციის მონაწილეები 2006 წელს ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად გარდაცვლილი ახალგაზრდების და მკვლელების დასჯას მოითხოვდნენ. კორდებთან სპეცოპერაციისას მოკლული ზურაბ ვაზაგაშვილისა და ალექსანდრე ხუბულოვის გარდაცვალებიდან 6 წლის თავთან დაკავშირებით დღეს თბილისის ქუჩებში საპროტესტო საავტომობილო მსვლელობა მოეწყო. საპროტესტო მსვლელობის მთავარი მოწოდება მკვლელების დასჯა იყო. საბურთალოდან დაძრულმა 30-მდე ავტომობილისგან შემდგარმა კოლონამ თბილისის რამდენიმე ცენტრალური გამზირი გაიარა. მანქანებზე ზურაბ ვაზაგაშვილისა და ალექსანდრე ხუბულოვის ფოტოები იყო გაგრული. აქციის მონაწილეები შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა უწყებებთან შეჩერდნენ და პლაკატები მოთხოვნით დააკავეთ მკვლელები ვანო მერაბიშვილი და ზურაბ ადეიშვილი ჭიშკარზე გააკრეს. ეს არის პროტესტის სიგნალი, სიცოცხლის სიგნალი, ღირსების სიგნალი, რადგან კიდევ ერთხელ ავიმაღლოთ სამოქალაქო საზოგადოებამ ხმა ხელისუფლების წინაშე, მოძალადე ხელისუფლების წინაშე, დამნაშავე პოლიციელების წინაშე, რომ ქართველი საზოგადოება არის ღირსეული და არასოდეს არ შეეგუება საქართველოში მკვლელების, მით უფრო მკვლელი არის მიხეილ სააკაშვილი, ქვეყნის პირველი პირი, მის ბოგინს და უმისამართო პარპას. მკვლელების დასჯისა და სამართლიანობის აღდგენის მოთხოვნით საპროტესტო აქცია გაიმართა სანაპიროზე. ყოფილ დინამოს კორდებთან, რომელსაც მსვლელობის მონაწილეებით შეუერთდნენ. ხალხმრავლობის გამო აქციის მსვლელობისას შეფერხებული იყო მოძრაობა ყოფილი კორდების მიმდებარე ტერიტორიაზე. მონაწილეებმა გზის სავალი ნაწილი სრულად გადაკეტვაც სცადეს, თუმცა საპატრულო პოლიცია მათ ამის უფლება არ მისცა. აქციაზე გარდაცვლილი ზურაბ ვაზაგაშვილის მამა იური ვაზაგაშვილი იმყოფებოდა. ვაზაგაშვილის განცხადებით, იმ შემთხვევაში თუ საზოგადოება ერთად მოახდენს ხელისუფლების მიერ ჩადენილ დანაშაულზე რეაქციას, მსგავსი ტიპის უკანონობა აღარ განმეორდება. დღევანდელი ყველასთვის ცნობილია მთელ საქართველოში და მით უმეტ ჩვენ ოჯახისთან დიდი ტრაგედია, მაგრამ ვიტყოდი მათო ჩვენ ოჯახისთვის არა 6 წელია მთელი საქართველოს მოსახლეობა ჩვენ გვერდზე დგას. ვაპროტესტ და ვითხოვთ ერთ რამეს სამართალს, რომელსაც ვერ მივახციეთ 6 წლის განმავლობაში და ველოდებით სტრასბურგიდან. საპროტესტო აქციას უფლებადამცველები და საზოგადოების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მათი თქმით, ტრაგედია, რომელიც 2006 წელს მოხდა, არა მარტო ვაზაგაშვილის ოჯახის, არამედ საზოგადოების ტრაგედიაცაა. ამ აქციით მე ვფიქრობ, საზოგადოებას უნდა იმის გამოხატვა, რომ არავის დანაშაული არ იქნება დავიწყებული, მიუხედავად ხანდაზმულობისა, ვინაიდან მკვლელობა ეს არის ისეთი დანაშაული, რომლის ჩამდენმა ადრე თუ გვიან აუცილებლად უნდა აგოს პასუხი. თავის დროზე ჩვენ რო ერთად ყოფილიყავით ქალბატონი ირინა ენუკიძესთან, ეს ამბავი არ იქნებოდა. სხვანაირი ყოფა იქნებოდა საქართველოში, მაგრამ ჩვენ მივდიოდით, სამძიმას უცხადებდით, მის გვერდზე 20 წუთი დავდგებოდით, სახლებში ვრუნდებოდით. აი ეს არის ჩემთვის ტრაგედია. მე ვამბობ პირველ ჯიში ჩემ თავს ვადანაშაულებ. არ შეიძლებოდა ასე. ეს ტრაგედია არ იქნებოდა და ნუ გავიმეორებთ ამას. ყველა ოჯახთან შეიძლება მოუკაკუნოს ამ ტრაგედიამ. მინდა თამადგომა უთხრა ყველა შვილმკვდარ დედას, სახელმწიფო დანაშაული, ყველა ოჯახს, მთელ საქართველოს, რომ დღევანდელი დღე, რომელიც ვაზაგაშვილების ოჯახმა, დანარჩენმა გირგვლიანმა და განიცადეს, არ განმეორებული იყოს. დინამოს ყოფილ კორდებთან საპროტესტო აქციას სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებიც ესწრებოდნენ. ვაზაგაშვილის საქმე არის უმძიმესი ბრალდება ხელისუფლებისთვის. ამდენი წელი გავიდა და პასუხი არ გაეცა ამ კითხვებს, რატომ ჩაიდინეს ეს და ვინც ჩაიდინა, რატომ არ აგო ამ ადამიანებმა პასუხი. მერაბიშვილმა განაცხადა პარლამენტის ტრიბუნიდან რამდენიმე დღის წინ, რომ ბოლო 4 წელი არავინ აღარ მოუკლავთ. ეს არანაირი შეღავათი არ არის იმ ადამიანებისთვის, ვინც 4 და 5 წლის წინ მოკლეს. დღეს არის როგორც ტრაგიკული, ასევე სიმბოლური დღე, იმიტომ რომ დღეს არის იმ სახის გამომჟღავნება, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას გააჩნია იმ ძალადობისა და სისხლიანი ხელების გამომჟღავნება, რომელთაც ისინი მოქმედებენ. მაგრამ მე უნდა გითხრათ, რომ არ შერჩებათ. ახალგაზრდა ბიჭების ხოცვა ქუჩაში ეს არის ყველაზე დიდი უბედურება და ყველაზე დიდი ცოდვა, რომელიც შეიძლება ვინმე ჩაიდინოს. ზურაბ ვაზაგაშვილი და ალექსანდრე ხუბულოვის სამართალდამცველების მიერ 2006 წლის 2 მაისს კორდებთან ჩატარებული სპეცოპერაციის დროს გარდაიცვალა.